Anselmo Basianma წარმატებული ესპანური ტურნეს შემდეგ კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში პრესკონფერენცია გამართა. Ანსამბლმა, რომელიც რამდენიმე წელია ქართული მრავალხმიანობის კვლევის საკითხებზე აქტიურობს, თანამშრომლობს ესპანელ ეთნომუსიკოლოგ პოლო ვალეჰოსთან, სამი სოლო კონცერტის პარალელურად უცხოელი მსმენელისთვის მასტერკლასები ჩაატარა. 2015 წელი ბასიანისთვის საიუბილეო წელია, უხვეს პერიოდში ანსამბლი რამდენიმე მნიშვნელოვან გასტროლს, ახალი ალბომის გამოშვებას და დოკუმენტური ფილმის გადაღებასაც გეკავს. ოვაციების თანხლებით სრულდებოდა ყველა, პრაქტიკულად ყველა სიმღერა, ამის გარდა ძალიან საინტერესო სტატიები დაიწერა ესპანურ მედიაში. ერთ-ერთი სტატიის სათაური მაგალითად იყო საქართველოდან ზეცამდე. წარმოიდგინეთ, რა მაღალი შეფასება მიიღო ანსამბლმა, ეს რა თქმა უნდა ძალიან გვახარებს. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ფოლკლორი და ტრადიციული ხელოვნება ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი არის სამინისტროსი. ჩვენ მომავალშიც, რა თქმა უნდა, მხარდაჭერას გავაგრძელებთ ამ დარგის და მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ბევრი წარმატება უსურვო მომავალში. ბასიანი სულ ახლახან ჩამოვიდა ესპანეთიდან, სადაც სამი სოლო კონცერტი გამართა. რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, ქართულ ხალხურ სიმღერას უდიდესი წარმატება, ძალიან დიდი მოწონება ჰქონდა. დაიწერა არაჩვეულებრივი პრესა, რომელიც ჩვენ ჩამოვიტანეთ და ეს არის კიდევ ერთი გამარჯვება ქართული კულტურის.